საქართველოში სტუმრად იმყოფება აზერბაიჯანის გენერალური პროკურორი ბატონი ქამრან ალიევი დელეგაციასთან ერთად. დღეს შედგა ჩვენი ოფიციალური შეხვედრა. ვისაუბრეთ ორ ქვეყანას და ორ პროკურატურას შორის თანამშრომლობაზე, გავცვალეთ აზრები, შევჯერდით მომავალ კარგ თანამშრომლობაზე, რომელიც აუცილებლად აისახება როგორც საქართველოს, ისე აზერბაიჯანის პროკურატურის საქმიანობაზე. ასევე შევთანხმდით, რომ აუცილებლად გავაგრძელებთ მსგავსი ტიპის შეხვედრებს. ჩვენ მეგობარ ქვეყანაში, საქართველოში ვიმყოფებით. ჩემი კოლეგის, საქართველოს გენერალური პროკურორის გიორგი გვარაკიძის მოწვევით. დღეს განვიხილეთ მრავალი სასარგებლო თემა. უპირველეს ყოვლისა, შევთანხმდით სხვადასხვა პლატფორმების მეშვეობით თანამშრომლობაზე, სხვადასხვა დანაშაულთან საბრძოლველად. ასევე შევთანხმდით გავაძლიეროთ და უფრო ნაყოფიერი გავხადოთ ჩვენი თანამშრომლობა კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებზე. გულისხმობ სხვადასხვა დანაშაულების ჩამდენი პირების ექსტრადიციას და კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებზე ერთმანეთისთვის სამართლებრივი დახმარების აღმოჩენას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ახალი ეტაპი ჩვენს ორმხრივ ურთიერთობებში, ორ პროკურატურას შორის და მომავალში ვისარგებლებთ ამ თანამშრომლობით მიღებული შედეგებით.